მოგესალმებით ტელემაყურებლებო და რადიომსმენელებო, ობიექტივი განაგრძობს პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას ჩვენ სარხზე ინტერაქტივის დრო, რომელსაც მე ნინო ლორჩიშვილი გამოწყობი. 2388105 ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერია, დარეკეთ და უპასუხეთ კითხვას, რომელიც დღეს ასეთია. მიუთითებს თუ არა ქართული პოლიტიკის კრიზისზე უცხოელი ელჩების აქტიური მონაწილეობა შიდა საკითხების გადაჭრაში. გადაცემის სტუმარი პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი გიორგი ლომია იქნება. მოგესალმებით, ბატონო გიორგი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Bătrâno Gheorghe, să ne măcure băli dare ca ustașe mă guiert de băt, cu enim o să-ți reba, să-i interesua, cât o să-ți dacă o și rebit. Cu enim rogor apasept. Ramdenad aris, storida, martebuli, a se hșirat, dar ați mtavari, a se-mi zapra de reodnen, cu enim cu enim spet și scoade scoa sa kit hepsi, da, tau scoa hovnen, a se-mi tocat, mat scoade scoa goar, ganz ha de bebs, tu și pe se bebs. Mă găsal nu bit. Nino, mi-e găsal nu bit cu enim. Telemacure bels, dar adiom smenels. Чем то из амашеву логику арапери арарис ви најден чуен аравард да мауки да реалура да мауки да бели квехана буне бривиро чуен ве морчиле бит схва квехне бидан конкретул джгупе псром лебит смартавен чуен с квехана суку дидихания да мем гони с хола с узгасаге биам тауробе би нишне ба исеро ту мастан аршия аршия танхмес исе ари нишне ба фактурат хели суплеба Nu, gamonakli se bicari bune brivio, magram zogada tasia. Radșe e heba, congratulat, elce bis chartulobas, ჩვენს schorebașe, ჩვენ sașina o politicașe, nu, meșem izlia githratrom, me vurcevli magalitat am elceps, patim sem halsrom, pirul rikșe, taviant kvehneps, mihedon, nimitoro, taviant kvehneps, seriozuli probleme bi opt, gindat, Ingliși, gândat germaniași, gândat pribaltici scuhnepși, a când am gândit, eg bolo period, ci rațuicit, hotore, zogadat probleme bi au, saprange ce se ac problema, imitro halhi ucă gamod iz dahia, dați hadeb s protest, Italia se ac problema, da, asta șem dec. Anu, me, magalita, turce, dimatru, pirodic, și sakutar, cuhnep smouarun, sakutar, cuhnep smihedon, magna vina, da, nisem iarian, țarmudginile, bicuens, cuhnepanași, elcebat, მათი ამოცანა და მოვალეობა არის კონტაქტი ჩვენს ხელისუფლებასთან. Არის ზოგადად სიტუაციის გაგება და ამბის მიტანა საკუთარ ქვეყანაში, მაგრამ არა უხეშად ჩარევა ჩვენს საშინაო პოლიტიკაში. Მაგრამ როგორც გითხარით უკვე, ბოლო 30 წლის განმავლობაში, ეს ხო პირველად არ მომხდარა, ბოლო 30 წლის განმავლობაში სხვადასხვა ქვეყნის ელჩები და წარმომადგენლები ერეოდნენ ჩვენ საშინაო პოლიტიკაში, იმიტომ რომ ისინი თვლიდნენ, რომ ქვეყანა ეკუთვნის მათ, ვინაიდან სერიოზული ფული იყო დახარჯული ამ ქვეყანაში, იმ ქვეყანამ და იმ პოლიტიკურმა ჯგუფებმა სერიოზული ფული დახარჯეს ჩვენს ქვეყანაში. პოლიტიკის შეცვლაზე, ვითომ და დემოკრატიის გაძლიერებაზე, თუმცა დღემდე მე დემოკრატიის ვერაფერს ვერ ვხედავ. Და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ამიტომ ისინი თვლიან, რომ სერიოზული თანხები დაიხარჯა, სერიოზული ენერგია დაიხარჯა ჩვენს ქვეყანაზე, ამიტომ მათ სრული უფლება აქვთ ჩაერიონ ჩვენს საშინაო, ასე ვთქვათ, პოლიტიკაში, რასაც რა თქმა უნდა ჩვენ არ ვეთანხმებით. გასაგებია, ბატონო გიორგი, მაყურებელი ყავს ხაზზე, მოუსმინოთ. გამარჯობა, ისაუბრეთ პირდაპირ ეთერში ხართ. საღამომშვიდობის. Გაიხარეთ, რომ ბედნიერია, რომ თქვენ რო გიყურებთ ხოლმე და თქვენ ობიექტივს. ეხლა, ელჩები კი არ არიან ესენი ჩვენთან აქ ამშვიდობის მტრედები, ესენი არიან ჩვენი საგარეო საქმეთა მინისტრები. რომლებიც საქართველოს აზიან თავზე. Ami ti da antare. Mera mi da kto iti shemo gevlem. Rotsa morchebit gadatsemas am nomerze, romelit shemosulia, damireket ram. Kargit, kalbatono. Madloba zaristvis da tkveni azris dafiksirebistvis. Shemdeg maqurebelsats mousminot. Gamarjoba, gismet pirdapir etershi khart isaubret. Gamarjobat. Gamarjoba, gismet. Mogesalmebit.
Kasne paru halki kat, nambilat obiecti, obiecti psi. Ai tken nair halki roi kon saurobashi. Es elchebi. Amas gabedav de kiera, kola gaikseo da, tavian zakanashi, shishizgan gaikseo da, tara. A garian, iseti halki, ogon puli ishovon. Ola tavian si autoriteti, arat tra darugi, ogon puli kondet magat. Neti magat skoara pe jasindeva, da is autoriteti. Is adamianova, is siguruli, eri siguruli, amaz arfi grobe. Rogor unda gaubidos, kalma, kalma. Rom, matrahit unda tsemo, kheli supali, ro, kheli mkhare unda daiga oso. Oda, amaz o eubnebiana, kidem taurobashi roarian, im khaki sitkhit unda itobole, unda garbodes. Agedaz, garez unda, im fekarash unda garbodes, saida delchebi movida. Sitkhit amkhas, arafeli arak, ama dato puli a interesen da, auzget kuala ertan, auzget, auzget, eris verdit. Hodat, kada urekot sukuala eseni. Arari ares, ugirzi halki aria sukuala, akauri sinauri zaurba da, ikauri elçeri. Kasareki haketa mageri, vinari mageri, şevetirot, biz şesatir var, şevetirevi da darçe var halki. Bizas, eri sayı, eri sayı kuan sin, da seni mamavali şüneni gayiz demeyen, eromnulat. Patriotul e gaiz de via. Ai, este de halki unde e costem, cotala și cantele, odisea, moldivat. Hoda, vin unde e costalul, să că sunt scurii ai sedat. Vihat se vede costalul, e talie în fata de arabe, dar comida, talie în dojea și arabe, dar comida am hal. Madloba. Patonu, saristuis, tat, coni, azris, camohatuistuis. Și am de gma, urebol să-ți mă usminut, ghismet, i s-au vrut, ir da pirete și cart. Nino, gamar, ghivet, ghine, ce-ar. Gamarjobet batano Georgi siqvaruli da patiisemit mona patkhona patiisemit mogesalmebi batano Georgi ekhla ai am shemtkhoshi itit rogora var dges saerto tliat aghrebebuli ro ramdenat arapsat gvagdebe chven rodesat uke aset tkentan gashghirda es rom unda tsakashvilis gantavisqlebis shesakheb ramdenat sheuratsqopilia eri ramdeni tseli am sheuratsqopas vidat chven chven ai tliat mosakhleoba რატომ დღეს გამხსენდა ილიას სახჩობელაზე, სადაც ჩამოხჩობილი ძმარო საყვედუროს ბებე პეტრეს და რო კითხულობს რომ მე რა შუაში ვარო და თვითონ ილია რიტორიკურ კითხვას ამს მართლაც და ჩვენი ბებერი პეტრე რა შუაში უნდა იყოსო თვითოული ჩვენი მოქალაქე დიახაც საქართველოს მოქალაქე საქართველოს შვილი შუაშია დღეს რო ჩვენ ასე ვიტანჯებით ამდენი წლის განმავლობაში ჩვენ ვერ შევიგრძენით ის ოფიტის მუხტი რომელიც მოდიოდა დასავლეთიდან და ჩვენ ასე დაგვამონა მიდიოდა ჩვენი ხალხი იქ როგორი არ ვიცი რა აღმაფრენით მიდიოდა რისთვის მიდიან მიადგეს მისი მხოლოდ რომ ემსახურონ შინამოსამსახურება დაუდგნენ რომ იქ კიდევ ასეთი ისენია ტენდენციები გამოკვეთილო ქართველები იპარამენ რაღაცასო არა ნუ ბევრი რამე უარყოფითია და ჩვენ არ ვიცით რამდენი მოკვდა ან საზღვარზე და ან საერთოდ რამდენი გაუბედურდა მაგრამ აქ არ არის მარტო ეგ არ არის საქმე ჩვენი ბრალი იმაშიც არის ზუსტადაც რომ თაწმინდა რომელიც ნიკოლოზ ბარათაშვილის სახელთან ამყავს მე მაქვს გაიგივებული ის თაწმინდა შეგვიბღალეს ზუსტად ამ დასავლეთელებმა და მე ვფიქრობ ახლა ზუსტად ის ადამიანი ის ჯგუფი თუ ვინც არის ქვეყანა რომელიც შენ შეურაცხყოფს რომელიც შენ გაატანს ძალას ყველანაირ უარყოფითი საქციელისათვის მიგითითებს რომელიც არად გაგდებს შენ და ის სააკაშვილი რომელიც ასეთი სასტიკია დაუნდობელი იყო მათი რჩევით თავისი ქვეყნის მოქალაქეებისათვის დღეს უნდათ რომ გაიყვანო საპყრობილედან რაშია საქმე ბატონო გიორგი მითხარით ეს არის ჩვენი ბედნიერება ამისთვის იბრძოდა ჩვენი ხალხი მე ვფიქრობ დროა გამოფხიზდეს ჩვენი მოსახლეობა მთლიანად გამოფხიზდეს და გაარჩიოს არჩევანი გააკეთოს საით არის ჩვენი გზა მართალი გზა საით კი არის აი სიმართლისათვის უნდა ვიბრძოლოთ ჩემო კარგო დიდი მადლობა რომ მომისმინეთ მადლობა ქალბატონო ზარისთვის თუ გაქვთ კომენტარები გაკეთების ქალბატონო ჩვენ გვახსოვს ჩვენი ისტორია ხო ანუ თუნდაც შუა საუკუნეებიდან რომ მოუყვეთ დღევანდელ დღემდე ჩვენ იშვიათად ყოფილვართ ასე ვთქვათ იშვიათად ყოფილვართ ჩვენ ანუ ჩვენი ხელისუფლება იშვიათად ყოფილა თვითონ რაღაცის გადამწყვეტი ყოველთვის მას უწევდა ვიღაცასთან შეთანხმება
სამწუხაროდ სუსტ და პატარა ქვეყანას ასეთი რამ ახასიათებს. Მაგრამ დღეს უკვე 21 საუკუნეა და პრინციპში დღეს ჩვენ შეგვიძლია სხვა თამაშივით, სხვა პოლიტიკური თამაშივით თამაშობთ. Თუ კი სწორი ურთიერთობის სწორი ფორმა იქნება მონახული, ბუნებრივია რომ ჩვენ არ ვიქნები დამოკიდებულები რომელიღაც პოლიტიკურ აზრზე, ანუ რომელიღაც პოლიტიკურ ჯგუფზე უცხოეთში გულისხმობ. Და ბუნებრივია ქვეყნისთვის სასიკეთო გადაწყვეტილების მიღებას ნამდვილად შეუძლებთ. Მაშინ როცა ეს არსურს იმ უცხოურ კურატორს, მოდი ასე დავარქვათ, კურატორი დავარქვათ იმ ხალხს, თუ იმ პოლიტიკურ ჯგუფებს. Მაგრამ როდესაც ხელისუფლება ჩვენ დღევანდელმა ხელისუფლებამ გადაიბარა ეს მანკიერი პრაქტიკა ძველი, ანუ სააკაშვილის პერიოდში მოქმედი ხელისუფლება, ანუ სააკაშვილის ხელისუფლებისაგან. გადმოიბარა ეს მანკიერი პრაქტიკა, ვინაიდან სააკაშვილმა კარგად დანერგა ეს პრაქტიკა საქართველოში, რომ ის უნდა ემორჩილებოდეს დასავლეთს. Არა აქვს მნიშვნელობა დასავლეთში რომელი ჯგუფი იქნება სათავეში, ლიბერალური, კონსერვატიული და ასე შემდეგ. Ამას მნიშვნელობა არ აქვს. Უბრალოდ სააკაშვილმა ეს პრაქტიკა დანერგა საქართველოში, რომ რასაც ეუბნება დასავლეთი, მან უნდა შეასრულოს ყოველგვარი კითხვების გარეშე. Ანუ საქართველოსთვის, ესე ვთქვათ, მავნე იქნება საქართველოსთვის ამის გამოყენება თუ სასიკეთო რამეს მოუტანს, მნიშვნელობა არ აქვს. Man უნდა ეს შეასრულოს ყოველგვარი კითხვების გარეშე. Ამ ხელისუფლებამ გადმოიბარა ეს პრაქტიკა, იმიტომ რომ სხვა ვერაფერი ვერ შეძლო, ვინაიდან ძლიერი იყო დასავლური, პროდასავლურად განწყობილი არასამთავრობო ორგანიზაციები, სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფები საქართველოში, რომლებმაც ძალა მოიკრიბეს სააკაშვილის მმართველობის დროს. Დღევანდელ ხელისუფლებას სერიოზულად გაუჭირდა მათთან, ასე ვთქვათ, შეტაკება და ამიტომ ამათმა მიიღეს, მე ვფიქრობ, ხელისუფლებისთვის წამგებიანი გადაწყვეტილება, იმ წამგებიანი ხალხის თვალში, თორე თვითონ გაიმართეს წელში, იმ პერიოდში გაიმართა წელში ეს ხელისუფლება, მიიღეს გადაწყვეტილება და შევიდნენ კოჰაბიტაციაში. Და კოჰაბიტაციამ გასტანა რამოდენიმე წელიწადი, კოჰაბიტაციის ფონზე ამ ხელისუფლებამ გაიხანძლივა ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდი, იმიტომ რომ ხალხს ეშინოდა, რომ გაძლიერებულმა ნაცმოძრაობამ შეიძლება ისევ მობრუნდეს ხელისუფლებაში. ამიტომ აძლევდა დღევანდელ ოცნებას ხმას. Მაგრამ დღეს, როდესაც უკვე შესუსტდა ისევ ოცნების ავტორიტეტი, ძალიან შესუსტდა, ცდილობენ ახალი კოჰაბიტაციის შემოთავაზებას, ანუ ამას ეძახიან. დამავიწყდა ის, რა ქვია, დეპოლარიზაციას, ბოდიში თხოვ, ნო? Ამას ეძახიან დეპოლარიზაცია. Ანუ დეპოლარიზაციით, ფაქტურად დეპოლარიზაცია ამ შემთხვევაში იგივე კოჰაბიტაცია და დეპოლარიზაციით ცდილობენ შემოგვთავაზონ ახალი მანკიერი პრაქტიკა, რომელიც ისევ გაუხანძლებს ხელისუფლებასაც და ნაცმოძრაობას არსებობის პერიოდს, რასაც ჩვენ ბუნებრივი არ ვეთანხმებით. მაგრამ სამწუხაროდ პატარა და სუსტ ქვეყანას ასეთი რამე ახასიათებს, როდესაც მას უწევს ვიღაც ვიღაცეებთან მუდმივად მოლაპარაკების ფორმატში ყოფნა. თუმცა გეუბნებით, 21 საუკუნეში სხვა პოლიტიკის ფორმატის არჩევით, დაბალანსების პოლიტიკის არჩევით, ჩვენ შეგვიძლია გავაუმჯობესოთ ჩვენი პოლიტიკური და ეკონომიკური მდგომარეობა ჩვენს ქვეყანაში. გასაგებია ბატონო გიორგი, შემდეგ მაყურებელს მოუსმინოთ, გისმენთ, ისაუბრეთ პირდაპირ. საგამომშვიდობისა, ქალ ბატონო ნინო. მივესალმები ბატონ გიორგის, ძალიან საჭირო როტო საკითხია. ჩვენ ეს არის ისტორიის ფურცლები უახლესი, რა თქმა უნდა. სხვაგან არის საქმე. თავარი რა არის? ხალხი ბრძენია. მათ ვერ გაითვალისწინეს საზღვარგარეთის ხალხმა, დასავლეთის ხალხმა, რომ ჩვენ მართლმადიდებლები ვართ და ამ საუკუნოვან ტრადიციებს არასდროს და არავინ ქართველი ერი ამას არ გადაუხვევს. ჯერ კიდევ მე თქვენ გეტყვით, როცა სულხან საბა ორბელიანი პირდებოდა, რომ მთელი ერი გახდებოდა კათალიკოსი, მაგრამ არ გახდებოდა და რო ჩამოვიდა თუ რა დაემართა ყველამ ვიცით და მღვდლებმა რა უკეს, შედი ცხოვრის გალავანზე არ მიდა თქვა იმ უნიჭიერეს ადამიანს. და კიდევ ამას წლების მანძილზე ის სექტა, რასაც ქვია ბაპტისტური და სხვადასხვა, ამას უნდათ რომ უამზადონ ხალხი იმისთვის,
რომად დაიმორჩილონ შემდეგ და ისინი დანერგონ რაც მათ უნდათ, ანუ გარყვნილობა, ეს არ მოხდება. Ორი საშიშროება, ერთი ეს გარყვნილება, სოდომი, და მეორე არის ნარკომანია, რომელიც ერთს გადააშენებს. Халхи бдзენია და ჭკვიანია მოვაზრზე. Შეიძლება ჩვენ პატარა ერივართ ბატონო გიორგი, მაგრამ ჭკვიანები და დიდი გმირები ყავთ თავის დროზე. Და აქამდე მოვედით, ანკარამდე საპატრიარქონა მართლმადიდებლობა მოიყვანა. Არ არსებობს, ამას არ დაუშვებს ქართველი ხალხი. Бдзენია და არავის მითითებას. Იქით მოგისმინონ, ჩვენ უნდა მოგისმინონ ხალხს, თუ ჩვენ რა გვინდა და ჩვენ მათ არ მოუსმენთ უკვე. Აი ეს დანერგეს მათ. Მადლობთ ყურადღებისთვის. Madloba, თქვენი ზარისთვის და თქვენი პასუხისთვის ბატონო, მორიგ მაყურებელს მოუსმინოთ, გისმენთ, ისაუბრეთ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა, გისმენთ. მიესალმით თქვენს სტუმარს ბატონ გიორგის და ბატონო გიორგი, თქვენ როგორ გონიათ, როდესაც დიპლომატიური კორპუსი ხედავს იმას, რომ 2012 წლის ოცნება, რომლითაც მოვიდა ივანიშვილი ხელისუფლებაში, მოსახლეობის დიდმა რაოდენობამ დაუჭირა მხარი. Და დღევანდელი ოცნება, რომელიც იმ ოცნების ნარჩენებიც კი არ არის, რამე თუ ის მიაქანებს რუსეთისაკენ სახელმწიფოს, როდესაც 2012 წლის ოცნების გაერთიანებულა ოპოზიციურმა პარტიებმა, ევროატლანტიკურად მოაზროვნეებმა მოახერხეს ის, რომ 2016 წელს მიიღო ვიზა ლიბერალიზაცია. დღევანდელ ხელისუფლებას თავაზობენ, რომ ევროკავშირის წევრობისთვის 6 თვე შენო და ეს უარი ძახის და 900 ეხლა უკვე 1 წელს იმატებენ. Რა ქნა დიპლომატიურმა კორპუსმა, გეგონიათ ბატონო გიორგი, სირაქლების პოზაში დარჩეს და საქართველო გადასცეს ივანიშვილის ხელით პუტინის მფლობელობაში? იმ მოტივით, რომ როცა თურქეთმა ევროკავშირის წევრობიდან უარი თქვა სასამართლოს რეგულაციებზე, პრესის თავისუფლებაზე და 30 წელი ეწელება ევროკავშირში შესვლა და მას არ აწყობს, მას უნდა აზიური, დუბაისტური ღირებულებები. ამიტომ ჩვენ თურქეთს ჩავებათ და ჩვენც ვარი თქვა, თურქეთი ნატოში მაინც არის, ხო? და რუსეთი ტერიტორიებს ვერ აქვს. ჩვენ არც ნატოში ვარ, არც ევროპისკენ არ წავიდეთ. Dar nu ți-ai citit situația asta, când ți-ai pus, ai scris o gorgonia. Europele bine, milioane sta, miliarde sta, americele bine, a catele și rubol gata harian, nu ți-a cuent cu toni zeni, Europa glahi are de. Or va fi tot pe ni metniere de. Credan am ce bule bine, ai scris o gorgonia. Rato marunda reagire de nen. Coari n-a cuant sta care va fi, oret nu dau cri margalite. Și margalite, frate, ce sunt cuentan de de. Tu წაიღებს რუსეთი, გამოვარო მათ რუსეთ დაუყარეს, დაურებულ რუსეთს, არა სრულიად, არა რაღაც ნაწილს, ოკუპანტ, დიქტატორს, კაცის სკოლეს, პედოფილების ჯარების სარდლეს, ხო? გასაგებია. კარგი, აი მე მაგალითად ასეთი კითხვა მაქვს. ხაზზე ხარ? დია. ხაზზე ხარ? დია, დია. აი ესეთი კითხვა მაქვს. თქვენ ამბობთ, რომ უნდა მოახდინონ რეაგირება დიპკორპუსის წარმომადგენლებმა. Მე გეთანხმებით, რომ რეაგირება უნდა მოახდინონ, მაგრამ რას გულისხმობთ მე და თქვენ რეაგირებაში? Მე გულისხმობ ასეთ რამეს, როდესაც მე ვხედავ, რომ 8 წლის განმავლობაში არასწორ გეს აირჩევს ხელისუფლება და 8 წლის განმავლობაში ქვეყანა იმ გეზეთ მიყავს, მე ევროკავშირის წარმომადგენლებმა დიპკორპუს გულისხმობ, როდესაც ამას ვხედავ, არჩევნების დღეს არჩევნებს ლეგიტიმურად ნამდვილად ვერ ვცნობ. Იმიტომ რომ თუ კი მე დემოკრატიას არ ვცნობ, სასამართლოს თავისუფლებას არ ვცნობ, სიტყვის თავისუფლებას არ ვცნობ, სასამართლო რეფორმები გატარებული არ არის და ვამბობ, რომ სასამართლოში სერიოზული რეფორმებია გასატარებელი. არჩევნები როგორ უნდა ვცნო? როდესაც არჩევნების გაყალბების შედეგად პოლიტიკური პარტია მიმართავს სასამართლოს, გაყიდულ სასამართლოს და ის სასამართლო არ განიხილავს მის არჩევს და ტოვებს უცვლელად. Მე როგორც დიპ კორპუსმა, რომელმაც ეს ყველაფერი ვიცი, როგორ შეიძლება ლეგიტიმაცია ლეგიტიმურად ვცნო არჩევნები? Და როდესაც ვცნობ ლეგიტიმურად არჩევნებს, ესე იგი მე უკვე უправებ, ხო, ეგრეთ სიტყვა გამოვიყენოთ, ამ ხელისუფლებას მომავალ მოღვაწეობის პერიოდს. Და როდესაც თქვენ მეუბნებით, რომ არ უნდა ჩაერიოს, მე სხვანაირად მესმის ჩარევა. თქვენ გესმით ჩარევა, როდესაც მაგალითად ხელისუფლებას პრეტენზიას უყენებენ, რატო არ უერთდება სანქციებს.
მე ამ ჩარევაზე, თუ ამ ჩარევაზე ვსაუბრობთ, მაშინ გეუბნებით, რომ ამ კუთხით არ უნდა ჩაერიონ. Რატო? იმიტომ, რომ სანქციებთან შეერთება ნიშნავს სიტუაციის დაძაბულობას ქვეყანაში, რაც ჩემთვისაც მიუღებელია და ნამდვილად არ მინდა მეორე მარიუპოლი, მეორე დონეცკი საქართველოში. Მაგრამ როდესაც მე ვგულისხმობ, რომ უნდა ჩაერივნონ საქართველოს politicis განვითარებაში, democratiis განვითარებაში. Მე ვგულისხმობ ზუსტად არჩევნების დღეს და არჩევნების საარჩევნო პერიოდს. Და თქვენ რატომ ხო გავიწყდებათ ხოლმე საარჩევნო პერიოდი, როდესაც ისინი გამოდიან და ამბობენ, ну, იყო პატარა დარღვევები, მაგრამ ბევრი არაფერი და ვცნობთ ლეგიტიმაციას ამ არჩევნებისას და მერე როდესაც უკვე გამოდიან და ამ პირდაპირ პრეტენზიებს გვიყენებენ, ამას უწონებთ და ну ჩვენ სხვადასხვანაირად გვესმის უბრალოდ დიმ არა არა ბატონო გიორგი არ გესმის სხვადასხვანაირად უყურეთ მანდ არის პასიურობის საკითხი ნახეთ არჩევნების გაპროტესტება რო დაიწყო ოპოზიცია ორ ნაწილად იყო გაყოფილი ერთხარეც იყო ევროატლანტიკოთ მოაზრონი ოპოზიცია ვისთანაც არ მოინდომა მხარის და ხარში დადგომა მაგალითად პატრიოტთა ალიანსმა ხო Patrioti Alliance Chaki a protestat. Dar odată ce cuvântul s-a întâmplat, europele s-au uitat pe Chelsea. Pia la ISO, oligarhii romeli s-au apravet, ca al de bulacene, smoi, se discuie la sasiate, elementarul risit cu obrii definiția gaketa, tu vine a risa oligarhii. Romeuri arab se vor. Dar în sapire, oligarhii pisa, miligarhii pisa, șahna, ho? Ertit samit. Dar ce este la gamul de ce tu te patronizezi? Da, la caure, da, la caure, da, ghetuit, magram. Ce este nimic, da, ghetuit. უკვე არ ამბობ სიმართლეს და მაგ იმიტომ გეუბნებით. ევროკავშირმა და დიპ კორპუსმა არჩევნები ცნო მეათე დღეს და პარლამენტში არ იყო შესული ოპოზიცია მეათე დღეს, რეებს ამბობთ. Არც პატრიოტთა ალიანსი და არც ნაცმოზე არავინ არ იყო შესული მეათე დღეს პარლამენტში. Იყო მარტო ოცნება, რომ არ ეცნო ლეგიტიმურად არჩევნები. Ეგ სხვა საკითხია, მაგრამ ცნო ეგ ლეგიტიმაცია ცნო და რაზე ვსაუბრობ ჩვენ დღეს? ცნობაში ბატონო გიორგი გამოიხატებოდა ეს მუხტი იყო საპროტესტო პატარა. Პატარა მუხტი იყო, აი თქვენ ძო შეერთებოდი და კიდე სხვებიც ვისაც გაუყავდა და 10000 კაცი გამოსულიყო ისე როგორც ეს მოხდა 2, 3 და ასე შემდეგ. Машин ცნობდა. Მაგრამ საკმეთ მაგასია ბატონო გიორგი რომ სხვანაირად დავსვავ კითხვას, რომ თქვენთვის უფრო გასაგები იყოს, რომ თქვენთვის უფრო ადვილი საპასუხოთ ადვილი იყოს. სხვანაირად დავსვავ კითხვას. თუ კი ხედავს ევროკავშირი მართლა რეალურ დარღვევებს არჩევნების დროს, თუ კი ხედავს, რომ არ ვითარდება დემოკრატია, თუ კი ხედავს, რომ სასამართლოში რეფორმებია ჩასატარებელი, სიტყვის თავისუფლება არასეობს, თუ კი ეს ყველაფერი იცის და ამ ყველაფერს ხედავს, რა მნიშვნელობა აქვს ოპოზიციაში, რა მუხტია? ის ან ცნობს, ან არ ცნობს არჩევნებს. ოპოზიცია არაფრის შუაში არ არის. Სულ რომ ოპოზიციამ თქვას, რომ არა, კარგი იყო ყველაფერი, თუ კი ხედავს, რომ ჩატარდა არალეგიტიმურად ტარდება არჩევნები, მან ეს უნდა თქვას და თავისი პოზიცია დააფიქსიროს და არ ითამაშოს ორმაგი და სამაგი სტანდარტებით. იმ მომენტში თუ მოუწია და თუ მოახერხა მოლაპარაკება ხელისუფლებასთან რაღაცაზე, მაშინ ცნობს და თუ ვერ მოილაპარაკა, ბოლომდე გაბუტულმა შეიძლება გააგრძელოს ესე ვთქვა ეს პროტესტი და არალეგიტიმურად ცნობა არჩევნებს. ანუ ამ თამაშმა დაღუპა ჩვენი ქვეყანა. ბატონო გიორგი არის ექიმივით. უყურე ადამიანი როცა დაავადებულია და დივა ექიმთან, ექიმი განკურნავს. ან ეს ანიკურება, აი, მაგრამ მოსახლე ავანტყოფი თუ არ მივა ექიმთან და თავისით ჩაკვდება და ჩალკება, ექიმი არ წამოიგებს ხმას, ექიმს ეს არ ავალდებულებს, ხო? აქედან გამომდინარე, როცა შედავს დიპკორტუსი რომ თუ არჩევნები ყალიბდება და მოსახლეობა არის დაჩმულობული, დაჩლუნგებული და გაღორებული და დამონებული და ამას არ აპროტესტებს ნაწილობრივად, მაშინ ისინი ჩუმად იქნებიან, რომ სიტუაცია ზედიმდათ არ არის, თორე 2003 წელს რომ გამოვადით ჩვენ ახალგებულ არჩევნებს, შეიცვალა თუ არა სიტუაცია და ეხლა რომ ხედავთ რომ ოლიგარქი რომელიც ხელში ამოვიდა მოსახლეობას და დაასანქცირეს და ჭრელო კეკელა აღდგა, ჯერ აქამდე ოლიგარქი არ გინდოდა რომელიც საქმეს გიგრძელებდა, ეხლა თურმე საწყალი როგორ ჩამოაჭრეს პუტინის მილიარდები, და უკვე შოკია გამიგეს. თქვენ მაგალითები, თქვენ მაგალითები რომ მოყავთ, ცოტა ნუ არ არის ეს მთლად შესაბამისი მაგალითები. 2003 წელს ეს ფაქტია. არა, 2003 წელს არავის არ უცნია არჩევნები.
Халхи рогамовида гарет, Европас аруцния, орията самицлис, арчевнеби, амитомац, чатарда, хелахла, арчевнеби, орията самцелс. Радше е хеба, ткуени магалити, еким тан ми мартебаши, меткуен геткитро, еким, ту пациентама, еким сутхраро, шени дахмареба, армчирдеба, да арчаирио, чем сакмеепши, и с екими ардарби, схуаган, да аркуирис, ро, ес пациенти, момаку давия, залиян цудат, грзноб, стаус, рагаца, и с аркуирис. Da, Europa, cuviris, rot, cuen democratia, regaut, sasam artuși reforme, holope, da, mere geune, baro, cargi, mai, mev, snop, mainz, cuen, legitimur, arceuneps. Imitoro, dit dar web, sverhue, da, ajamas, sverhue, de bies, ormagi standarde. Tan sudat, nu, sverhue, ormagi, da, mukti, e po patara, bata, nu, Georgi. Rogo? Mukti, e po patara. Exa kamatu, sa kitkia, kitkia. Ce ne hla, e kamati. Armin da, amaze kamati, rasat, geune, bites, honatelia. Хели суплеба, родесац, хели суплеба, икцева, ара исе, рогурц, унда икцеодес, да амис мткмели арсебопс, мткмелма ег унда ткваас. Мара, родесац мткмелс, ара ацхопс амис ткма, имиторо, мола паракебулия, хели суплебастат. Да мере рагацас гаубраздеба, да дайцхеп саубарс, миямас ведзахи ормак да самак стандартепс, урти ертобис ормак да самак стандартепс. Рамац дахупа да гупавс чуенс куеканас. Amazon sau grucio. Amitom cu atunci litru unda de concursi sa atun gatum de. Ara. Unde celobi de aici. Amitom meu tuliro. Amitom meu tuliro. Halchma unda amoi goschmada. Deep corpus ma romel ma tuco dagvia nebulat. Dres gana. Deep corpus i dres roereva cu un sasina usacme epsi. Rami sa se ketos ki araketeps. Deep corpus i dres stilops rom cu un omshi chaverto. Raz dres namluat arcirdeba. Ano deep corpus i rasis cuchirdeba. Ik ver вихенებთ, იმიტომ იქ ხმას არ იღებს და რაშიც არ გჭირდება, იქ მისი რჩევები ჩვენთვის უინტერესოა. აი ამის თქმა მინდა. Და დღეს ნამდვილად უნდა გაჩვენდეს, იმიტომ რომ ეს რჩევები დღეს საქართველოს დაღუპავს. Კარგით, დავემშვიდობოთ მაყურებელს, იმიტომ რომ სხვა მაყურებელიც ყავს ხაზზე. Მოусმინოთ შემდეგ მაყურებელს. Გამარჯობა, გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ, ისაუბრეთ. Алло. გისმენთ, გამარჯობა. Გამარჯობა, პროტეს გამოთქვა. Ai să facă de aici, ce este dar vii să facă de tu arătări. Covid care că se vede cei mai sărci agde. Dar atunci nu se poate. Ai să te zâmbești drăguț. Ide ai șau cani ani cartulia tu ară. Dar agat să se zime. Ar calbaton. Am adamians. Șau cani. Ara. Ești aici cu șau cani ani zeșcui covid. Zeșcui cu magram. Asta te zâmbești. Atunci nu se poate. Ia să vii de aici. Covid care că se. Ara. Bine, am de îl aparăgi. Mi-a gătit o cerș gardă să fie bicuare, iar măcar. Mi-a dat jur ebit la paragop. Și tot ce șmarte băs mi-e gândos dar, mi-a dat chiar cei mai multe bicuare de cuvinte. Mi-a xaos dat între lida, chiar ce tur mi-a dat să vleți mada. E ca Rusev ciau dos chiar și mai multe sunt sapse ca și lidro sunt Rusev tis ganari. Așa nebulis. Sâhle mi turat sariz da ezda. Mașin cam odi tis sâhle mi da na agat puri mir tu atu Rusul da. Agat tara periese tis dar. Ate democrație ta așa na kitam xedat. Cargi trei echlara. Vins mi-i goes puli. Vins ai vins cargat clep da. Mus dat între canalul pași, ai imat most holon tore, ciun va fi să fie halfit romlebat argat romlebat argat miuhli takra, ra democratia tu nașe nebuli, hoda nakle monatile obat vireptit, ta se terzit ca să cuecme bita, e hlak ide, musme din po viola polara, violara, a gori hoiska marketa Gregorova, da, kide meore kaliguare, hagar mahsus hoila zguari, rugamu diodnenda, e sari dezbizinizația, a es amas nișna zume, titkos oligarchebis hoara, ca de sturme, amas nișna smato. Ase hopen, ce sac mișit scuirți, imitoro, ce sunt tu nord, da, pe ceau bun, ce nga ucheteți, ce nta se scuila peri, hoila ze, ai primit, ai se tirogurat, cu ai vizi, ai ceau bis, ceau și binadari, vințari, sa ceau bis binadari, este intuiv să zemutra, ceau ze teț, ceau ben teț, ceau smaga ceau, tu gasawali, da, amas ce e uțuet, heli, mata nerta, da, ca urma, virtre, mai ca uri, virtre, vicarga, tipovesta, acea neven mocletra. Da, დამთავრდა ეს ხა თუ დამთავრდა ძალიან კარგი თუ დამთავრდეს მაგრამ არ თავდება და არ წე ალბათ უნდა უფრო აქტიურად უნდა ვიყოთ რა ყველა ერთად და უფრო ვიაქტიუროთ არ იციან გზა არ იციან იმიტომ რომ იდეოლოგია არ არის ეს ხო ცრუ რომ მოიტანეს იქ რობითომ ლიბერალიზმი თუ რაღაც ამათეის და დაემხნა ეს ლიბერალიზმი და გამოვიდა ეს საოცრება რაც ასე ხო შეიძლება პირდაპირ უწოდოს ამასია სატანიზმი სატანიზმი რაც ახლა ხდება ჩვენთან ან რო ამბობს რომ ეს რო თქვა ის ჩემს წინა გამომსვლელმა რო თუ რამდენი რაღაცა გაიყიდა ხა ჩვენ შეიძლება კი არ ვიცით ყველაფერი ზუსტად მაგრამ აი საქართველოს ტერიტორიები რო გაიყიდა კიდე რა ხდება ვინ რა წყიდის ის ხო რა ვიცხდება ძალიან კარგად ხრავდნენ ყველანი ერთად ამ ქვეყანას კარგით მადლობთ კარგად სამდებოდი
Madloba. Kalbatono, tkveni mosazrebistvis da saristvis. Shemdeg maqurebels mousminot, gismet pirdapir etershi khart isaubret. Televizors davisiet da isaubret, gismet. Alo, გამარჯობათ, მოგესალმებით. Იქით მე ახლა ვეთახმები ქალბატონი გამოვიდა და ყველაფერი ჩვენი ბრალია, ხალხის ბრალია. ჯერ ესეთი ჩვენ მოყვარს ხელისუფლებები და მე რე სულწუწუნებ, არ მოგწონს ეს ხელისუფლებები. რომელი ხელისუფლება მოგვეწონა ერთი, რომელიმე კმაყოფილი ვართ, რომელიმე პრეზიდენტის კმაყოფილი ვართ? ჩვენი მოსაწონი არავინ არ არის, ყველას ლანცხავ, ყველას თანხავს. ჩვენ მოყვარს არა და მეორე ფაქტორი ბიძინა ივანიშვილზე როგორ შეიძლება იყო როგორც ბიზნესმენი და ქველმოქმედი ძალიან ბევრი რამე გააკეთა, ძალიან ბევრი ხალხი შიფშილს გადაარჩინა და რამდენი ხელფასები და რამდენი ცნობილი ადამიანები მოკლედ როკდებოდნენ მართლა და იგივე სპორტსმენები ხელფასების აღზრდა და ძალიან ბევრი რაღაც გააკეთა, მაგრამ როგორც პოლიტიკოსი ის ვერ ივარგებდა, იმიტომ რომ ბიზნესმენი არ შეიძლება რომ იყოს პოლიტიკოსი, არა პოლიტიკოსმა უნდა მართოს ქვეყანა და არა თუნდაც ეროვნული მოძრაობის გმირი იყოს, იმასაც არ შეუძლია ყოველთვის ქვეყანა მართოს. ქვეყნის მართვა ძალიან რთული, ამეჭირდება დიპლომატია, დიდი მოწმენა, დიდი განათლება და უპირველეს ყოვლისა სამშობლოს დიდი სიყვარული და პატრიოტიზმი და რაც ჩვენ ხელისუფლებას არ აქვს და არც ეს არ ჰქონია. და მეორე ფაქტორი, ახლა მე მიკურს ის ადამიანი რეკავს, რატო აქვს ასეთი პრივილეგიები და ამდენ დროს რატო უთმობთ, ისე ვიხარჯებით მე, ჩვენ ხო ძალიან ბევრი თანხები გვიჭდება თქვენთან და არეკვა და რეკავს სულ ერთი და იგივეს ლაპარაკობს და რატო აქვს ესე პრივილეგირებული, რატო ხერს არ აქვს ამდენი ლაპარაკის უფლება და მას რატო მაქვს? მაგასთან კამათ აზრი არ აქვს, ეგ არის ნაციონალი და არის დავალებული აქვს, რომ ევროპა უნდა აქონ და ამერიკა უნდა აგიდოს და რუსეთი უნდა ლანძღოს, სულ მაგისგან ეს გვესმის. და მეორე ფაქტორი, ახლა მე მიყურს, ევროპა რა დემოკრატიაზე ლაპარაკობს? თუ აქ დემოკრატიულ პარტიებიო, რომლებიც არის და ეროვნული პარტიები, იმაზე ამბობს, რომ უნდა მოითხოს ეს პარტიებიო და უნდა გავაუქმოთო, ხო? ნაციონალიზმზე არა, ფაშისტურ პარტიაზე, რომელმაც ამდენი დანაშაული ჩაიდინა. არა, ეროვნულ პარტიებს ებრძვის. ეს არის დემოკრატია. თუ სიმართლე თქვი, შენ პრორუსი ხარ. თუ ისე რომ მენი და ტერიტორიები დაბრუნება, თანგეუბნება, შენ მე ვცნობ შენ ტერიტორიების მთლიანობასო და თუ ვცნობ მთლიანობას, აი სამაგი სტანდარტები, ორმაგიტი არა, სამაგი და მაშინ რუსეთთან ხომ და მოვილაპარაკოთ, როგორ თუ გაბი და შენ რუსეთთან მოვაპარაკება. შენ მაშინ პუტინის აგენტი ხარ, ეს როგორ თქვი და გეუბნება, რომ შენ უნდა მოგსპოვ და გაგანადგურო, ციხეში უნდა დაგიჭირო. როგორ ეხლა 5 ივნისს ჩაშენ დაიჭერეს 30 ქართველი ვაჟკაცი დროშის გამო, რომ ლგბტ-ს დროშა, ლგბტ-ს დროშა დაჭრეს თუ გაანადგურეს თუ რაც უქნეს, 5 წელი მისცეს და 30 ვაჟკაცი ბიჭი სულ წყვილ უბრალოდ დისციხეში. გამო გამოვედით ქართველები, ხმა ამოვიღეთ. აბა ესე უდანაშაულო ბიჭები დაიჭერათ ან აზერბაიჯანში, ან სასომხეთში, ან თუნდაც რუსეთში ბიჭით რა ამბავი ატყდებოდა ხალხი, რა ამბავს ატეხავდა. იმ ხელისუფლებას არ გააჩერებდა, მაგრამ ჩვენ დაჩერებულები ვართ. ეხლა მე ყველა მიტინგზე დავდივარ, თქვენს მიტინგებზე დავდივარ, ეროვნულ მიტინგებზე სულ დავდივარ. მე იქ არავინ არ მინახავს, ვაკელები, საბურთალოელები, ან სულ უბრალო ხალხი დავდივარ, სულ მშრომელი ხალხი დავდივარ, სულ რაიონიდან ჩამოსული ხალხი დადის, იმიტომ რომ იმათ უნდათ კომფორტი, კომფორტში ცხოვრება. არიან იქ ცნობილი მსახიობები და ცნობილი ადამიანები? არა, მათი თავარია კომფორტი და ამიტომ მიოტოიან ამ დასავლეთისკენ, გულაობა უნდა სწორე მათის პატრიოტიზმი, სამშობლო სიყვარული, ეს უდანაშაულო ბიჭების ხოსაჟლე და არაფრად არ მიარჩია და სწორედ ნაციონალებს და ეგეთი ხალხი უჭერს ეხლაც მხარს, გაოგნებული ვარ, როგორი ადამიანები ხარს, ხო? აღარ ჩამოვფლი მათგვარი ცნობილი სახეები და ცნობილი მუსიკოსები და მომღერლები, წარმოგიდგენიათ როგორ გვიყარდა ხალხს, მკვლელებს უჭერე მხარს და ამიტომ მათი შვილები უნდა ჩაეხოთ აი სააკაშვილს და აი მე სხვისი შვილებზე, მაგრამ მე უფრო იდარდებდნენ და იგლოვებდნენ. აი ესეთი ხალხი მაგ და გუმერანგებით ყველაფერი გვიბრუნდება. აი ამ ტრემპს რომ დაუახლოვდი და დაუმეგობდი და რუსეთში რომ გადავიკიდეთ, ვინც პაკის ქცენდა, ვინც მართლა ქართველიერი უყვარს, ყველაზე ბევრი რუსეთში ცხოვრობს, მილიონამდე ქართველი ცხოვრობს და ხელის გულზე ატარებენ, ხო? როგორ გვაფასებს რუსიერი ჩვენს კულტურას, ჩვენს ტრადიციებს, როგორ უყვარვართ? მაგრამ არა, ვისაც არ უყვარვართ და ვეჯავრებით, იქ ვიკით კერმინუტით. ამიტომ გუმერანგებით ყველაფერი გვიბრუნდება, ჩვენი ბრალი ყველაფერი. როგორი ხალხიცა, ისეთი ხელისუფლება. ყველა ხალხი მსახურებს ისეთ ხელისუფლებას, როგორი თვითონ არისო. ჩვენი ბრალი ყველაფერი პათხალიმები ვართ, პროვინციალები ვართ და მაგარი გოიმები ვართ. მაპატიეთ ემოციებისთვის დიდბოდის გიხდით.
Madloba, Calbatono, zaristvis, mi-am gonit cuenț, mogățit să șua leba, da, ahar, ca gubraz de vit, imitam rom cuenț condat, tros, ak marisi, imistvis rom cueni azri, ca mogehata, da, pe care dage pixire, bine, în principiu, și interactivi, s-o reda masi sa haos mizdat. Madloba, idevert, hal, șem de kma urebos mobus minut, kismen, ti sa obret, pirda, pirete și hart. Alo. Kismen, kamarjoba. Alo, mogeți să-l mobit. Kamarjoba. Batono Gheorghi. Gismen. Batono Gheorghi, ies naționali rom gelabarage bodan. Magens, mageni, arabi, aranaire, argumenti, carșe ileva, tada ați spunut, avis, tavis cua, magens, ce brum nebuliga, pâini tam și da. Matla arunde dacă ar fiut amdeni, dro. Mai asta fi, halfi cu lovi, da, ce e heba, tic pas. Ne, n-am duilat. Om heba, nimic ce au avut scoieci, arunde dacă ar fiut amdeni, șuen, și da, e meci, care vi s-o. Tema de aici, arunde la paragrafe. Vinci, halfi, șuen, oja, și nu scoieci, da, e patatea sa gata sa gicheda. Le me ore, vi es naționali liga mosin joico, priliant esta inges tu vitrian, e se igi, la fi anima sa alma sex da, acet ruse vitrui tangen, ce ca, ma gen sa unde e la paragon. Net că da dat se ma susmen, zalian obiectului, n-am duilat cardihat și cat, n-am duilat da, spune ne-ai dat, gicet cart, და პირველად მოვდი თქვენ ეთერში. მადლობელი ვარ. გაიხარეთ, იცოდეთ და იცოდეთ გითხარ. მადლობა. მადლობა. მადლობა თქვენ ბატონო. რა შეეხება და მე უბრალოდ მინდა რომ აყურებელმა გაიგოს ამ გადაცემას ქალბატონი ნინო როგორც წამყვანი უჩემოდაც მშვენივრად წაიყვანს. მაგრამ ის საკითხები რომელიც პოლიტიკას ეხება და პარტიის partiis mkhridan pasuxi unda gaetses ekhla kalbaton nino amaze pasuxs ver gasims amiton khan mevzivar eterši khan sva chveni politikuri liderebi partiis liderebi sxdebian da eterši pasuxobin chveni valia faktiurat qvela im kitkhvaze dasmul kitkhvaze pasuxi gavtset ekhla rat sheekheba im adamians me ar vitsi ekhla aris ro natsionale ver gatkvet ubravot adamians tavisi mosazreba ak ese pikrops ese azrovnebs es მისი უფლება და სვავს იმ კითხვას რა კითხვაც მას აინტერესებს ან შეიძლება ვთქვათ რაღაც ჯგუფია ისინი ჯგუფი არიან და იმ ჯგუფში განიხილება ეგ საკითხი. რადგან ეს კითხვა მე დამისვეს მე ვარ ვალდებული პასუხი გავცე. თუ კი რა თქმა უნდა მაგ პასუხი თუ არა მაგ ვეთქვი რომ დღეს არა მაგ ამაზე პასუხი გავიგებ შევაგროვებ ინფორმაციას და შემდგომში გაგცემთ პასუხს. მაგრამ იმის თქმა რომ ვიღაცაზე დრო ნაკლები უნდა დავხარჯოთ, ვიღაცაზე მეტი უნდა დავხარჯოთ, ნუ ეგ არასწორია. Amit n-am duat verda u caudebit, amit om hvelas, chems, merodisa svare terši, chemi eteris dros, kalbatoninino, albat, cinam de gyarik nebaro, hvela, adamians, romelis darekav se terši, unda miucet, sruli upleba, gamutkvan, tavianti mosazreba, im arsebul politikum dgomare obazik vekhanashi, da tuki kitkva ikneba, meki valdebula čautli tavstrom, hvela kitkvaze, pasuhi gauce, tuki ratkma unda mecodineba da mekneba es pasuhi. Ei bătăno, rătma unda n-am duat gata cu bit. Moric ma urabil smovus minut. Gismen ti sa ubrat pir da pirete si hart camer joba. Haze va. Tia ti sa ubrat. Mogi sa ne bit. Camer joba. De ce pati gismen? Mogi mes tia ma de ce pretenția. Imi te vreau. Unda da. Aris mi stcu ni hma calbatoni. Sota garcovit calbatoni. Ce izleba? Care cu ce? Nu are galen nervi mosul, da, mosul bezrebel, imita ești cu acas arate taram. Eca de igi, veți amit gașe materiale. Hoa șeilba. Ce e în relo de vizcă, ce e așa, cu drag? A,
am usacmulobis gamoqeruebs, tot gadachemas pirigit, ai gointeresos tkveni azri, tkentan shekhvedra, tkveni azri upro mainteres, vidre mat 5 satro chartavs, ekda agar gamurtos. Indenis dilobas araqs, mago vinari es vin nervobis monstrali vigatsa ari. Jereket isite vinari, romel sva arxebe, rolekata zalien kargatsvade chem sitqoze pansuxs, vidrada da imas obiektes lanzqavda kholme, ro rusetume viqavit da randi asar gedagrda. Sindicii tu așa sună recapte să fiți cuvânt în bolos de bolos. Cealien cu reacă de reglament, ihoț, imiți și o cuvânt, ce reticiați una recod lipse caldă. Pare că am una usvină vis, veni să cuvânt ia de gazul, dar m-a zis, nu mi-e trialer să fiți cevici gașe, mora. Umor ce, ce ați folosit, era vina, ce boheri, bolos de bolos, ra, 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 verga vige, nu? Cealien cu gașe valistin, cealien cu gașe valistin, da, e, da, ne rubiți mă, ra. Გასაგებია ქალბატონო, მადლობა, გიპასუხებთ ჩემი კომპეტენციის ფარგლებში. მესმის, რომ შესაძლოა გაღიზიანებას იწვევდეს გარკვეული ხანგრძლივობა დროის, როდესაც მაყურებელი რეკავს ჩვენს გადაცემაში, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ ინტერაქტივის ფორმატი არის იმისთვის, რომ ნებისმიერმა ადამიანმა დარეკოს, გამოთქვას თავისი აზრი, დააფიქსიროს ის თუ რას ფიქრობს და თუ ეს შესაძლოა დროში გაიწელოს, ჩვენ კიდევ ერთხელ, რა თქმა უნდა, ბოდიშს გიხდით უხერხული სიტუაციისთვის, მაგრამ ცდილობთ, რომ ყველა ადამიანს მოусმინოთ. შესაბამისად, როგორც შესაძლოა თქვენ გაგაღიზიანოთ ამ ადამიანის ზარმა, ისე შეიძლება რაღაც გაღიზიანებას იწოდეს მასშიც, ამიტომ რაღაც ეს ერთობლივი თავდასხმა ერთ ადამიანზე, იმიტომ რომ კითხვა-პასუხის რეჟიმი რესპონდენტთან გაუგრძელდა, ცოტა მიუღებელი მგონია, იმიტომ რომ ინტერაქტივი არის იმისთვის და ეს ობიექტივის არხზე ხდება, მხოლოდ რომ ყველა მოქალაქეს შეუძლია დარეკოს და დააფიქსიროს თავისი აზრი, თქვას ის, რაც აწუხებს, ამიტომ მოდით გავითვალისწინებთ, თუმცა პირდებით რომ გავითვალისწინებთ, ვეცდებით რაც შეიძლება მოკლედ ისაუბროს ნებისმიერმა ადამიანმა, რომელიც დარეკავს, თუმცა შესაძლოა რომ სხვა დროს კითხვაზე პასუხის შემთხვევაში, როდესაც თქვენს მოგინდებათ დარეკვა, თქვენი პასუხიც იყოს საკმაოდ ვრცელი, ამიტომ რაღაცნაირად ერთმანეთს გავუგოთ ამ საკითხში. თქვენ მადლობა და პირდებით რომ აუცილებლად გავითვალისწინებთ. შემდეგ მაყურებელს მოუსმინოთ, ბატონო გიორგი, გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ, ისაუბრეთ. საღამოშიდობისა. გამარჯობა. Ქენს ინტერაქტივთან დაკავშირებით დავიწყებ, რაც გამოტანილი გაქვთ, რომ ქართულ პოლიტიკურ კრიზისზე უცხოელების ჩარევა მიუთითებს თუ არაო. Მე მინდა გითხრათ, რომ პოლიტიკური კრიზისი თავისი ნიშნები და ფაქტორები აქვს და პოლიტიკური კრიზისი საქართველოში არ არსებობს. ეს ამას უფრო ოპოზიციური სპექტრის კრიზისი ჰქვია, თავისი სისუსტის გამო, რადგანაც ბოლო 30 წლის მანძილზე ქართულ პოლიტიკურ რეალობას არ ახსოვს ასეთი დისკრედიტებული ოპოზიციური სპექტრი, ასეთი დისკრედიტებული ოპოზიციური სპექტრი, როცა ხალხს მანიფესტაციაზე და მიტინგზე ოპოზიციური ლიდერები უკანარიგებში ემალებიან. ეს ერთი, ანუ აქ არანაირი პოლიტიკური კრიზისი ელაპარაკი არ არის, ეს არის კონკრეტული ოპოზიციური სპექტრის კრიზისი და სისუსტე და მათი დისკრედიტაციის ხარისხი, მეტი არაფერი. და რაც შეეხება, რატომ არის ასე ზედმეტად და ზედოზირებულად ჩარევა უცხოელი ოფიციალური თუ არაოფიციალური პირებისა ჩვენს შიდა საქმეებში, მე შეგახსენებთ პატივცემულებო, ამას სათავე დაუდო 92 წელში ქვეყნის ეპოქალური მოღალატის მიერ, ედუარდ შევარდნაძის მიერ დაშვებულმა პრეცედენტმა. როდესაც ჩვენ ნახეთ და ძალიან კარგად გვახსოვს, რომ მიუხედავად იმისა, რომ მას ქვეყნის მოსახლეობის თითქმის აბსოლუტური უმრავლესობა არ ემხრობოდა და მისი წინააღმდეგი იყო, გარე ძალებისა სწორედ აი ამ კატეგორიის მხარდაჭერით ის მაინც მოვიდა ხელისუფლებაში, ჩაატარა არაკონკურენტული არჩევნები და მოახდინა ხელისუფლების უზურპაცია. აი ეს არის საფუძველი იმისა, რომ დღესაც ეს პროცესი გრძელდება, მეტი არაფერი. და მე ამასთანავე მინდა ხაზი გაუსვა, თუ არის ამის საშუალება, რომ ბუშინ სხვათაშორის ძალიან უსიამოვნო შემთხვევა იყო თქვენთან პირდაპირ ეთერში, როდესაც მაყურებელს, რომელიც პირდაპირ ეთერში ზარით შემოვიდა, მიაყენეს შეურაცხყოფა. შეგახსენებთ და მას დასწამეს ცილი, რომ ის იყო შეკვეთილი ზარის ავტორი, რაც შეურაცხყოფა და დასტურებელი ცილის წამებაა და ეს ბოდიში აქვს მოსახდელი, ქალბატონ ცხორაგაუს ამ სიტყვების გამო. უკაცრავად, რაზეა საუბარი, თუ შეიძლება რომ გითხრათ? გუშინ, აი თქვენს გადაცემაში იყო განხორციელებული ზარი. როცა ამბობ თქვენს გადაცემაში, ანუ ქალბატონ ნინოს გულის ხო? არა. არა, გუშინ ქალბატონ ნინო არ იყო. გუშინ აი ამავე დროს, ზუსტად ამ დროს იყო. როდესაც ზარი განხორციელდა, არ მოეწონა ქალბატონ ცხორაგაუს და ჩაულებრივ
მოქალაქეს დასტამაცილი, რომ ის შეკვეთლის არის ავტორი. რაც იყო თხუილი და მას ბოდიში აქვს ამის გამო მოსახდელი, ცილისწამების გამო, მეტი არაფერი შეგიძლიათ გადაამოწმოთ და ჩანაწერი ნახოთ და რასაც მე ვამბობ დადასტურდება. და მე მინდა კიდე ჩემი მოსაზრებით გაღიზიანება გამოიწვია, გუშინ შეკითხვა იყო ასეთი, რომ რატომ არ რეაგირებს ხელისუფლება ეკონომიკურ გაჭირებაზე და საკითხის გასასე. Ki magram opozitsiuri spektri rato ar reagirebs kvalifitsiurat. Rato ar reagirebs kvalifitsiurat. Reagireba mkholot shemoipagleba demagogiit da populizmit da ara arsebiti sakitkhisadmi ratsionaluri midgomit. Batono chemo tken tken khom gesmit ra resurs plops khilisupleba da ra resurs plops opozitsia tanats me ar gulisqmob im vai opozitsias. Is vai opozitsia ფლობს მილიარდებს, რომელიც სავიზროზე ხალხს წაართვა, მაგრამ ამის დახარჯვას რეალურად სიტუაციის უკეთესობისკენ შეცვლისთვის არ აპირებს, მაგრამ იმ ოპოზიციას, რომელიც აი თუნდაც პატრიოტ ალიანს, იმას არანაირი რესურსი არ გააჩნია, პირიქით ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს, რომ გაანადგუროს ისეთი პოლიტიკური ძალა, როგორიც არის პატრიოტ ალიანსი. ამიტომ შედარება იმისა, რომ მხოლოდ დემაგოგია ოპოზიციის მხრიდან და რატო კითხულობთ, რატომ არაფერს არ აკეთებს ხელისუფლება, აქვს სავსებით ლეგიტიმურია ეს კითხვა, ვინაიდან ხელისუფლებას აქვს ამის რესურსი და ამის შესაძლებლობა ოპოზიციასთან შედარებით. რა არის? შეკითხვა სხვანაირად იყო დასრულებული, თქვენ არასწორად გამიგეთ. აქ ლაპარაკი იყო, რატომ არ რეაგირებს ხელისუფლება, ასე იყო შეკითხვა დასრულებული გუშინ. და რეაგირებასთან დაკავშირებით ეს ეკონომიკური საკითხი არ განიხილებოდა. უბრალოდ საკითხი იყო ასე დასრულებული, რომ სწორი და არადემაგოგიური და არაპოპულისტური რეაგირება ეკონომიკურ საკითხებზე ოპოზიციური სპექტრის მხრიდან გულისხმობს იმას, რომ დეკლარირებულად განცხადებები კი არ უნდა იყოს მხოლოდ ასე მიწვდილი, რომ აიცით რა, მე ამირჩიეთ და მე ყველაფერი კარგად იქნება. არა, ეს არის დემაგოგია და პოპულიზმი, მე ამას გულისხმობ. პირიქით, როდესაც ამბობენ და თქვენი ტელევიზიიდანაც ამ პრობლემებზე სულ არის საუბარი, რომ თქვათ გვაქვს მონოპოლიზებული საბანკო სექტორი, რომ გვაქვს მონოპოლიზებული ფარმაცევტული ბიზნესი, რომ არის მონოპოლია ყველა მიმართულებით და ერთი პიროვნების ხელშია მოქცეული სხვადასხვა ბიზნესი და შემოსავლის წყარო მონოპოლიზებულია ძალიან ხშირ შემთხვევაში არასამართლებრივი გზებით. რატომ ახდება კონკრეტულად? თქვენც ხომ კარგად იცით პარლამენტის წევრებიდან ხომ კარგად არის ის სახეები თქვენთვის ცნობილი, ვინც აკონტროლებს საბანკო სექტორს, ვინც აკონტროლებს ფარმაცევტულ ბიზნესს, ვინც ამ ყველაფრის უკან დგას, ვინ არის ის კონკრეტული ეგრეთ წოდებული ბიზნესმენი, ვის ხელშიც არის, ვინ არის ის კონკრეტული პოლიტიკური ფიგურა, ვინც ამას ეგრეთ წოდებული ბოდიშის კონკრეტული სახელები დაასახელეთ, ამხილეთ კონკრეტულად ის ხალხი. თქვენ ამბობთ, რომ კონკრეტულ სახელებს არ ვასახელებთ, ამის თქმა გინდათ? აი კონკრეტულ მაქინაციაში მონაწილე კონკრეტული პირის სახელი, აი ეს პიროვნება, აი ამ არაკეთილ სინდისიერ გარიგებაშია, აი ამ მის მიერ ახლა სიმართლე რომ გითხრათ, უბრალოდ ამ გადაცემის ფორმატში ამ თემაზე მე არც ვაპირებდი და არც ვაპირებ საუბარს, მაგრამ არაერთხელ სხვა გადაცემის ფორმატში, როცა ეხებოდა კონკრეტულად, ეხებოდა ისეთ საქმიანობას, სადაც ჩვენ კორუფციაზე ვსაუბრობთ და ამ კორუმპირებულ ჩინოვნიკებს ვასახელებდით პირდაპირ. არავინ არ მალავდა, ვინ რომელ კორუფციაში არის და კორუფციულ სკანდალში არის გარეული. არავინ ამას არ მალავდა. მე უბრალოდ ან ისევ არასწორად ვიგებ, რაზე ვსაუბრობთ, ან უბრალოდ მე არ მესმის რატომ ვსაუბრობ კონკრეტულად. კარგი, ბატონო, 10 წუთი გვაქვს, ისედაც დარჩენილი რამდენიმე მაყურებელი წყავს ხაზზე, თუ შეიძლება თუ დაასრულეთ, რომ სხვასაც მივცეთ საშუალება, ბოლო 10 წუთი გამოიყენოს ჩვენთან დასაკავშირებლად. ხიდეთ, რაც ეკონომიკურ შეეხებოდა, ერთს გეტყვით კიდევ, რომ გამოსავალი რა არის, ადრე ხშირად იყო დასმული თქვენ ნაცეში ეს შეკითხვა. გამოსავალი ერთია, რომ არ უნდა აყვეს არც ერთი პოლიტიკური პარტია და პოლიტიკოსი ხელისუფლების თამაშის წეს, განსაკუთრებით წინა საარჩევნო დროს, როდესაც ხდება ხელოვნურად აგორება ამა თუ იმ საქმის წინა საარჩევნოდ და აი ამ პროვოკაციულ ურთიერთობაში არ უნდა აყვეს. ყველამ კარგად ვიცით ხოლმე, რომ წინა საარჩევნოდ წამოიწევა რაღაც საკითხი და ყველამ კარგად ვიცით, რომ არჩევნების მეორე დღეს ეს აღარავის ემახსოვრება. აი ამ საკითხში, ამ თამაშში და ამ ქმედებებში არ უნდა აყვეს არც ერთი ოპოზიციონერი. არ უნდა გააკეთოს წინა საარჩევნო და პოპულიზმისთვის რაღაც საკითხების წამოწევა სინამდვილეში, რომლის შედეგიც არ აინტერესებს რეალურად და ყოველ პოლიტიკური ფულებისთვის არის. ეს ფულები დასაწყებია. მე მგონი, ყველა პოლიტიკურ პარტიას ესმის, მათ შორის ჩვენსაც და ამას ჩვენ არ ვაკეთებთ. ერთადერთი, ვინც არ უნდა აყვეს ხელისუფლების თამაშს, ეს არის ხალხი, რომელიც მიდის საარჩევნო ურნაზე, ურნამდე და ურნაში აგდებს თავის ბილუტენს. ის არ უნდა აყვეს, არ უნდა დაბრმავდეს იმ მომენტში და არ უნდა შეცდეს. სულ ამაზე ვსაუბრობთ.
თორე პოლიტიკური პარტია აყვება რაღაც თამაშს თუ არ აყვება, ის ყოველთვის შეეცდება ისე დაბრუნდეს თავის ასე ვთქვათ პოლიტიკურ წიაღში, მაგრამ ხალხი რომ ბრმავდება და იმ ერთ დღეს ცდებიან, მე 4 წლის განმავლობაში უწევთ ისე ტანჯვა, ისე კრიტიკა ლანძღვა ხელისუფლების და ეროვნული ხელისუფლება ვერ ავირჩიეთ, მხოლოდ იმიტომ რომ ყოველთვის ასეთ შეცდომას აქვს ადგილი. ამიტომ ხალხი არ უნდა შეცდეს, ხალხი არ უნდა აყვეს ამ პოლიტიკურ თამაშს ხელისუფლების მხრიდან. კარგით. შემდეგ მაყურებელს მოუსმინოთ, ბატონო გიორგი, გისმენთ, ისაუბრეთ პირდაპირ ეთერში ხართ. გისმენთ, ისაუბრეთ. გამარჯობა. გამარჯობა. ბატონო გიორგი. Ითხარით ერთი დამისახელეთ ქვეყანა, სადაც ამერიკა შევიდა და ის ქვეყანა აყვავა. ბატონო გიორგი, პირიქით, იუგოსლავიისთან ქვეყანა ევროპაში არ იყო. მარტი მამრავლება დაშალა, ისე მოუვიდა საქართველოს. ამერიკა რო არ ყოფილიყო, დღეს ჩვენ პრობლემა არ გვექნებოდა აფხაზებთან და ოსებთან. მაგრამ ჩვენი მთავრობას 93 წლიდან დაწყებული არცერთ მთავრობას ნომერ პირველ საკითხად არ დაუყენებია ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. ამიტომ ყველა მთავრობამ დააყენეს კაცო, ნომერ პირველი არის ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. რასაც ჩვენ ვერავითარ შემთხვევაში ვერ გავაკეთებთ რუსეთის გარეშე. ამაზე ჩვენ არაერთხელ ვისაუბრეთ და სულ მუდმივად ვსაუბრობთ სხვა გადაცემებში. მაგრამ ცოტა თქვენ მეტი აიღეთ, თქვენ თავზე ეროვნულობაზე მეტი აიღეთ. გასაგებია ბატონო, მადლობა. მადლობა ზარისთვის და თქვენი აზრის გამოხატვისთვის. კიდევ ერთ მაყურებელს მოусმინოთ, გისმენთ, ისაუბრეთ პირდაპირ ეთერში ხართ. ისაუბრეთ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. ალო. გისმენთ? გამარჯობათ ბატონებო. გამარჯობა. გამარჯობათ ბატონო გიორგი. მოგესალმებით. ბატონო გიორგი, მე დევს არ შეგაცნეთ. ერთი რამე მინდაო, გადმოგცეთ ჩემი გულის ნათქვამი. უაღრესად განათლებული და პოლიტიკურად მომწიფებული ხალხი ბრძანდებით. საუკეთესო პარტია გვყავს, საუკეთესო ლიდერი და დანარჩენი ყველა ხელმძღვანელი მუშაკები. ერთ რამეს ვთქვით, აუცილებლად დადგა დრო, რომ აუცილებლად აირჩიეთ ერთი საერთო ლიდერი რესპუბლიკის სახით, მთელი მასშტაბით, რომ გაუძღვეს მთელს ქვეყანას. გაერთიანდით აუცილებლად ბლოკში კონსერვატორებთან და შექმნით ისეთი ძლიერი ორგანიზაცია, რომ ამ გარეშე მტრებს სალაპარაკო მოუსმეთ. შექმნით და იმუშავეთ აუცილებლად. კარგია თქვენი გადაცემები, ინტერაქტივი და სტუდია ნომერი 2, მაგრამ ამ გადაცემებში გააკეთეთ გადაცემა და მიმართოთ ყველა მოქალაქეს, რომ ჩვენი სამოქმედო გეგმა იქნება დღეს არა ის, რომ გადმოვცეთ თუ რა გაჭირვება გვაქვს, არამედ სამოქმედო გეგმაში დავისახოთ ამ გაჭირებული გეგმის პოზიციის გამოსწორების მიზეზები და გავიდეთ ასპარეზზე და გავიდეთ არჩევნებში ძლიერი შემადგენლობით. მადლობა ბატონო. გიპასუხებთ ბატონი გიორგი, გააკეთებს კომენტარს პრინციპში. გაერთიანებასთან დაკავშირებით არაერთხელ მე მესმის, რომ მაყურებელი და ზოგადად ჩვენი მოსახლეობა ითხოვს დიდ გაერთიანებას, ვინაიდან ესმის მოსახლეობასაც, რომ პატარ-პატარა ჯგუფები ბევრს ვერაფერს ვერ გააკეთებენ და ამ ლიბერასტულ ძალას ვერ მოერევიან. მაგრამ სამწუხაროდ ასე ვთქვათ, კონსერვატიულ პლანზე, სადაც ჩვენ მოღვაწეობთ უკვე დიდი ხანია, არსებობენ ჯგუფები, რომლებსაც აკონტროლებს ხელისუფლება, მათთან გაერთიანება ჩვენი პარტიის ყოველთვის შეუძლებელია, იმიტომ რომ
კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხელისუფლებამ შექმნა რამოდენიმე ასეთი პოლიტიკური ძალა, რომელსაც ასევე ჩვენ ველზე რომელიც ჩვენ ველზე გადაისროლა და მას უნდა რომ ამ ძალებთან გავერთიანდეთ. ჩვენ ვერთიანდებით იმ პოლიტიკურ ძალებთან და უკვე ვარ დიდი გაერთიანება, იმ პოლიტიკურ ძალებთან ვერთიანდებით, ვინც თავისუფლები არიან მეტნაკლებად და რაც მთავარია, მზად არიან რომ ემსახურონ ქართველ ხალხს და არა კონკრეტულად რომელიმე პოლიტიკურ ჯგუფს, რომელიც მათ მართავს ან უცხოეთიდან, ან თუნდაც ქვეყნის შიგნიდან. Ну, ცოტა რთული პროცესი ახლა ამაზე საუბარი ძალიან შორს აგვიყვანს და არც მინდა პრინციპში ამაზე საუბარი დღეს, მაგრამ თქვენ თვითონ უნდა გაახილოთ თვალები და კარგად აწონ დაწონოთ და იმედი მაქვს რომ მიხვდებით ვინ არის რეალურად და ვინ იმართება ხელისუფლების მხრიდან და ვინ არის თავისუფალი მოთამაშე პოლიტიკურ ველზე. გასაგებია ბატონო გიორგი, ცოტა დრო გრჩება სანამ გადაცემას დავასრულებთ და ერთ მაყურებელსაც მოვუსმინოთ. გისმენთ, ისაუბრეთ პირდაპირ ეთერში ხართ. ისაუბრეთ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. გესმით ჩემი ხმა, ისაუბრეთ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა გენაცვალე. გამარჯობა. მოკლედ, თუ შეიძლება ორი წუთი გვაქვს გადაცემისთვის, სულ დარჩენია. ნინო გენაცვალე. Георги სამოქცეველი ვარ მე და მერაბი ჭიქაშვილისა. Георги ლომიაცი. თქვენი მაყურებელი ვარ, თქვენი ერთ გული მაყურებელი ვარ, პენსიონერი კაცი ვარ. თქვენ გენაცვალეთ, რო უყურებ იმ ზოგიერთები, რომ ისეთ სიტყვებს გეუბნებიან, რომ ნევრებზე ვსკდები, ეხლა ძლივსაგი კავშირდით რა. ხო, აი ფეხი მტკივა რა, თორემ სულ თქვენ გვერდზე ვიქნებოდი რა. ინვალიდი კაცია, პენსიონერი კაცია, თქვენ გენაცვალე, თქვენი ამომრჩეველი ვარ და როდის მოხვალ სათავეში, იმას ველოდები. თქვენ გენაცვალე, იმ კაცმა რო თქვა, კონსერვატორების ბიჭები რო არიან, ამს კითხვები, იმათაც ვენაცვალე და თქვენც გენაცვალეთ, რომ დაამყაროთ მშვიდობა რუსებთან. თორმა ეს ნაბოზრები ბოდიში ამ სიტყვაზე, ეს ევროკავშირის ისენი LGBT-ს ისენი მაიმუნები და ჩათლახები, ეგენი გაგვაფუჭებენ და ჩვენშვილებს ცუდ გზაზე დააყენებენ. ეს გაუხრებულები რომ მოასწოთ, გავანადგუროთ ერთი რა. მე ბრძოლი კაცი ვარ, გენაცვალე, გაიგე, 34 წლის კაცი ვარ, შემიძლიან კიდე მაშკაცურად ბრძოლა. შენ გენაცვალე გიორგი, შენი სახელი ჩემი ბიჭაც გიორგი ქვიან, გენაცვალე, მაგარი ბიჭები მყვანან. აი თქვენთან რომ ვარ, გაწერვიანებული ვარ, ვიღავი სოფთაკი სიბერში, გაიგე ადრე. ხო და ყველა მიყვარხა, სულ ყველას გისტო გირმას ხელი ჩამოვარდი. მადლობა ბატონო, დრო ამოიწურა სამწუხაროდ ინტერაქტივისთვის განკუთვნილი 1 საათის განმავლობაში თქვენს კითხვებს პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი გიორგი ლომია პასუხობდა. გადაცემას კი მე ჟურნალისტი ნინო ლორჩოშვილი უძღვებოდი. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ხვალ 6-ის ნახევარზე შევხვდებით ერთმანეთს ნახვამდის.